დიახ მეგობრებო, სწორედ იმ ადგილას ვარ, სადაც განლაგებულია ცნობილი ქართული ფილმი რეკორდი. რას გეტყვიცი? მამა შენი კოსტა მოატყვე შენ. 1973 წელს ეკრანებზე გურამ პატარაიას ფილმი რეკორდი გამოვიდა. ცნობილ რეჟისორს მისი გადაღების იდეა ჩეხი მწერლის კარლ ჩაპეკის მოთხრობის წაკითხვის შემდეგ დაახმადებია, თუმცა სცენარი მთლიანად თავიდან დაიწერა და სიუჟეტი სამეგრელოში, მარტვიში, იმდროინდელ გეგეჭკორში, ჯოტია საავასა და მშვენიერ შოუ სიყვარულის ფონზე განვითარდა. შოუ უყვარს? კარიერა შოუ. მამას. სცენარი მეგრულიანისა და მეგრელების ყოველდღიურ სასაუბრო თავისუფლებებზე ამირან ჭიჭინაძემ და გურამ პატარაიამ დაწერეს. სიუჟეტის მიხედვით სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში დამყარებულია მსოფლიო რეკორდი ბირთვის ყორცნაში, მაგრამ ფილმის ღმერთს მხოლოდ მაშინ შეუძლია დაამყაროს რეკორდი, როცა აგინებენ და ძალიან ბრაზდება. ფილმი მთლიანად მარტვიში გადაიღეს, თუმცა კონკრეტულად ეს ეპიზოდი გადაღებულია სოფელ დობერაზენში, მდინარე ტეხურას ხეობაში. სინამდვილეში ამ მდინარის გადაღმა სოფელი არ არის, არც დურუხუნჭოა და მისი ცოლი ცუცა ცხოვრობს. სინამდვილეში ამ მდინარის გადაღმა სიმინდის ყანაა და მერე დიდი მთა. თუმცა ფილმში ისე ჩანს, რომ იქ დურუ ცხოვრობს და ყანის უკან მდინარე ჩამოუდის. ასე რომ მარტვილში როცა ჩახვალთ და კანიონს ნახავთ, მოიკითხეთ სოფელი დობერაზენი, ტეხურის ულამაზესი ხეობა და ეს ადგილის ნახეთ, სადაც ჯოტია ცავამ მსოფლიო რეკორდი დაამყარა ბირთვის ბრაში. მეტყვეს სულელი ხომ არ გონივარ, კაცო. ნამდვილად. და მაინც რომელია თქვენი საყვარელი სახუმარო ფრაზა ამ ფილმიდან? ხონჭი რას რენერი? ტრენერი, კი, რომ იგინებ ახლა შვებ შენ. მაგალითად, გამოდიხარ მეხიკოში, ოლიმპიურ სტადიონზე შუამინდორში. შენ აგინებ ჯოტიას, ჯოტი ამყარებს სოფლიო რეკორდს, ა? როგორია? გადასარევია, მორია. კი, მაგრამ ამდენ ხალხში მე რო შევიგინო. როგორ და უბრალოდ, რა იციან იმათ მეგრული? როგორ არ ეცოდინებათ მეგრული? არ იციან დამიჯერე მე შენ გელაპარაკე. თუ ასია კი შევიგინებ.